გამარჯობა, ჩვენ მეგობრებო, გადავსით 150-ე ვიდეოს უკვე ჩვენ ფიტნეს ბლოგში. განვიხილოთ უამრავი ფიტნეს ვარჯიშები, როგორც კარდიო დახში, ისე ძალისმიერ დახში, ისე როცა ჩვენ გვინდა წონის ხნება და მაქსიმალური კუნთოვანი მასის შენარჩუნება, როცა ჩვენ გვინდა კუნთოვანი მასის გაზრდა და 1000 მეთოდიკა, 1000 ვარჯიში უკვე გამარჩიეთ, რასაც უკვე დეტალურად აი ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში. მოდი დღეს ძალზე საინტერესო ვარჯიში შევეხოთ. მოგეხსენებათ, რომ შორტ-ტრეკი არის ზამთრის სპორტის სახეობა, რომელიც არის ძალიან პოპულარული და ძალიან სანახაობრივი და ამ სპორტის სახეობიდან ჩვენ ძალიან ბევრ ელემენტს ვიყენებთ ფიტნეს ინდუსტრიაში, ფიტნესის დარგში. რამოდენიმე და ბევრიც უკვე წარმოგიდგინეთ და მოდი დღეს ერთ-ერთი ეს ეგრეთ წოდებული შორტ-ტრეკი დისციპლინის გადასვლა ერთ-ერთი ვარჯიში დეტალურად გავარჩიოთ. ჩვენ გამოვყვეთ ესეთ წითელ ესპანდერს საშუალო წელვადობის ბოსტები. ვიხოთ აი ესე მუხლებზე გებით ცერები ფეხის არის პირდაპირ, ვშდებით, ვაკეთებ პაუერლიფტის შაშდომს, ხელები გვაქვს აი ესე და ვაკეთებ ასე გადასვლებს. აი ესე ვაკეთებ აღნიშნულ ვარჯიშს. როდესაც ჩვენ ვაკეთებთ გადასვლას, პირველ რიგში უნდა მივაქციოთ ყურადღებას, რომ ვიყოთ ეგრეთ წოდებულ პაუერლიფტინგ ესა ბოდიბილდერის ჩაშდომში. წელი გვაქვს ჩაკეტილი, კერდი წინ გამოწეული, 90 გრადუსზე საშდომი ჩახრილი. როდესაც ჩვენ ვაკეთებთ გადასვლას, ვაკეთებთ ეს ერთი ფეხი გადასვლას, ხოლო მეორე ფეხს ვაყოლებთ. აღნიშნულ მდგომარეობაში მუშაობს ფეხის გვერდითა კუნთი, აგრეთვე საპირისპირო ფეხის შიგნითა კუნთი. შემდეგ, როდესაც ჩვენ რამოდენიმე მეტი ამას ვაკეთებ და უკამბრუნდებით, უკვე სხვანაირად საპირისპირო მდგომარეობაში მუშაობს მეორე ფეხის გარე კუნთი და მუშაობს კიდე ფეხის შიდა ნაწილი. ეგრეთ წოდებული სეტი გამოდის ამ შემთხვევაში: ხან ერთ ფეხზე მუშაობს ეს გარე ესა რაღაცა კუნთი, ხან მეორე ფეხზე, ხან ერთ ფეხზე მუშაობს შიდა კუნთი, ხან მეორე ფეხზე. ეგრეთ წოდებული სეტი გამოდის. ეს მრავალფეროვნება, რა თქმა უნდა, უხდება კუნს, ემატება კიდევ დატვირთვა, რომელიც განაპირობებს ეს ეგრეთ წოდებული ესპანდერი, ხდის უფრო გამძლე და ელასტიურს თქვენ კუნს და რა თქმა უნდა, ეს მრავალფეროვნება დატვირთვა უხდება თქვენს ფეხებს. რაც შეეხება საერთოდ ფეხის რელიეფის დახვეწვას, ესე რომ ვთქვათ, რა თქმა უნდა, ეს უხდება ფეხის რელიეფს ძალიან კარგად ალამაზებს, თუმცა პირველში, რა თქმა უნდა, გაითვალისწინეთ, რომ უნდა იყოს სწორკვებაზე და უნდა აკეთოთ ყველაზე მაგარი კარდიო. ეს არის ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ხასუსულ ჩემი აზრით, ეს არის სირბილი. თუ თქვენ ჩართავთ თქვენ სავაჭრო პროგრამაში სირბილს და შემდეგ გააკეთებთ აღნიშნულ ვარჯიშს და ბოლოში შეიძლება, რომ სირბილი ან ველოსიპედით, ეგრეთ წოდებული ზამინკის სახით შეასრულოთ, გეხმებათ შესანიშნავად განვითარებული ფეხის კუნთები. ეს ბარ ჩვენ ასე მუხლებზე ვაკეთებთ ბოდიბილდერის ჩაშდომს და ვაკეთებთ გადასვლებს. აი ესე შეგიძლიათ გააკეთოთ, აი ესე დიდი ნაბიჯი მიცეთ, შეგიძლიათ ვიწრო ნაბიჯები ესე ჩკაჩკარა გააკეთოთ. თუ გააკეთებთ ვიწრო ნაბიჯებს და ჩკაჩკარა, ცოტა სხვანაირი დატვირთვა წამოა ფეხებზე. უფრო ვიწრო და პატარა ნაბიჯი უფრო მიცევს ეგრეთ წოდებულ სპრინტერულ დატვირთვას, აღნიშნულ მოძრაობას. და შეიძლება კიდე რო დავამატოთ, ეხლა რო წამომეღო სახლე ფეხზე გასაკეთებელი სიმძიმე, შეიძლებოდა ფეხზე გასაკეთებელი სიმძიმით გამეკეთები აღნიშნული ვარჯიში. ეს იქნებოდა უფრო პლუს პატარა ძალისმიერი, ესე რომ ვთქვათ, დატვირთვით და ეს რაღაცნაირად დატვირთვა უფრო მოხდებოდა, რა თქმა უნდა, ფეხის კუნთს. მსოფლიო დონის წარმატებული სპორტსმენები, სპრინტერები, კარმელი და ჯეტერი, ალისონ ფელიქსი, სანია რიჩარდ როსი მაგათთან აკეთებენ აღნიშნულ ვარჯიშს. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას ყურადღებისთვის. იმედია ძალიან საინტერესო და კარგი ვიდეო გამოდგა დღეს. ძალიან მაგრად შეგერგებათ აღნიშნული ვარჯიში.